28 ივლისს მართველი პარტიის ქართული ოცნების თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ პარტიის გადაწყვეტილება გამოაცხადა და თქვა, რომ 19 აპრილის ეგრეთ წოდებული შარლ მიშელის პოლიტიკური შეთანხმება ანულირებულია. როგორც მან საგანგებო ბრიფინგზე თქვა, დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ დოკუმენტმა თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. თვითმართველობის არჩევნების ჩატარება იმ პოლიტიკური შეთანხმების ფონზე, რომელსაც მთავარი ოპოზიციური პარტია ხელს არ აწერს, ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელია. შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ და ოპოზიციური პარტიების ნაწილმა ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის ეგიდით შემუშავებულ შეთანხმების დოკუმენტს რამდენიმე თვიანი მედიაციის შემდეგ 19 აპრილს მოაწერა ხელი. დოკუმენტის ერთ-ერთი მთავარი ჩანაწერი საპარლამენტო არჩევნებს ეხებოდა, კერძოდ მხარეების შეთანხმდნენ, რომ თუ ოქტომბრის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე ქართული ოცნება მიიღებდა პროპორციული ხმების 53%-ზე ნაკლებს 2022 წლის გაზაფხულზე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნებოდა, შარლ მიშელის დოკუმენტის გაუქმების შემდეგ კი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება ქართული ოცნების კეთილ ნებაზე იქნება დამოკიდებული. მართველი პარტიის გადაწყვეტილებას ადგილობრივ თუ საერთაშორისო გამოხმაურებებს მოსალოდნელ შედეგებს ჩვენ მივიხილავთ პოლიტოლოგ პაატა ზაქარიაშვილთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო პაატა, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით, მიუსალმებით. მადლობა ბატონო პაატა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში შეთანხმებაზე და ამ შეთანხმების ანულირებაზე უნდა ვისაუბროთ, როგორც ირაკლი კობახიძემ განაცხადა და აღნიშნა გუშინ გაკეთებულ განცხადებაში. მთავარ მიზეზად დასახელდა ოპოზიციური პარტიების მხრიდან კონკრეტული პუნქტების შეუსრულებლობა, მათ შორის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება, რომ ხელი არ მოეწერა აღნიშნულ შეთანხმებაზე. რა წინაპირობებსა და მიზეზებზე შეიძლება საუბარი, რატომ მიიღო მართველმა პარტიამ მსგავსი გადაწყვეტილება სწორედ ახლა და ამ ფორმით? ჩვენ გვახსოვს, სულ რაღაც 10 დღის წინ შარლ მიშელი იმყოფებოდა საქართველოში, ასევე ყველაფერს წინ უსწრებდა ივლისის 5-6 ივლისის მოვლენები. საინტერესოა სწორედ ახლა და ახლა რატომ გადაწყვიტა ქართულმა ოცნებამ ამ განცხადების გაკეთება და გადაწყვეტილების მიღება? ქართულ ოცნებამ მუდმივად წელავს დროს აშკარას და შესაბამისად არის დროის გაწევის ერთ-ერთი მომენტი იყო. მე როგორც კი 19 აპრილს ხელი მოეწერა ამ შეთანხმებას, უკვე იმავე დღეებში 23 აპრილს რამოდიმე ეთერში და პრესაში სხვაგან თქვი, რომ მე ამჯერამათი და უკვე 14 ნოემბრის გამოცდილებით მათ უკვე დაემკვიდრეს გადამგდების სტატუსი, სამწუხაროდ მართალი აღმოჩნდი და მოსალოდნელი იყო, თუმცა მაინც გაუბრაზდი, მე ჩემთან გაუბრაზდი, რომ როგორ რატო უბრაზდები შეთანხმებას, ხოიცივეს გაკეთებები. ხალსახად ჩანდა, რომ სამჯერ უსწრებდნენ მაქსიმალურად. მათი თავარი ამოცანა იყო, რომ გარანტირებულად მიიღოთ იგივე კალაძის მხარდაჭერა და თანხმობა ადგილობრივ არჩევნებზე თბილისში მერობაზე და როცა ყველაფერი მეტრაგებად მოაგვარეს, მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. იმას აუცილებლად გააკეთებდნენ. აბსოლუტურად არაფერი საერთო არ აქვს ამასთან ნაციონალური მოძრაობის უგუან წინ დაუხედავად და ანტისახელმწიფოებრივ პოლიტიკას უარაცებდა ხელს შარლ მიშელის დოკუმენტს. ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციაშია, ის ქვეყანას ვერ მართავს. ამიტომ ეს არის დიდი უსიდისობა და დიდი ამორალური და ცინიზმი ქართულ ოცნებიდან, რომ ნაციონალური მოძრაობა საბრალებენ იმას, რაც არაფერ შუაში არ არის. მათ თქვა გადაწყვეტილებისა მიხვდნენ 53%-ზე, ვერ იღებენ ვერანაირად, გახარია აშკარად შეარყია მათი ამორჩევლის რიგები და ჩანდა, რომ ისინი ვერ აიღებდნენ 53%-ს. ამიტომ გაიღეს ეს. ნაციონალური მოძრაობა ხელი რომ მოეწერა, ისინი ამას მაინც გააკეთებდნენ. მაგრამ ჯობდა რომ თავდოზე მოეწერა ხელი, რათა ყოფილიყო ეს უფრო მეტად კიდევ უფრო ცინიკური მათი გადაწყვეტილება. საქმე ისაა, რომ მათ რომ მართლაც ნაციონალური მოძრაობის ხელმოწერზე უარყოფა, რო ყოფილიყო აქტიური, როგორც დემოკრატი ძალა, რომელსაც მიუღებელია ცალხრივად შეასრულოს ხელშეკრულებას, მოხმოსულა. მაშინ ერთხელ მაინც, თუ არა ორჯერ და სამჯერ, უნდა გაეკეთებინა ხმამაღალი განცხადება, რომ ჩვენთვის მიუღებელია, რომ ამდენხანს წამყვანი ოპოზიციური პარტია ხელს ამაცხლავს. ჩვენ მათ ვაძლევთ სიტყვას ერთკვირას, სამ დღეს. თუ ამ სამ დღეში, სამეთ კვირაში არ მოწერენ ხელს, მაშინ ჩვენ ქართული ოცნება გავდივართ შეთანხმებიდან. მაშინ ციგნებს სუფთან იქნებოდნენ, მაგრამ მათ ეს არ გააკეთეს. ეს არის ფარისეული დამოკიდებულება და არანაირ
დემოკრატიის ინსტიტუტებსა და სამოქალაქო ღირებულებებში არ ჩდება ყველაფერი ეს. ბუთ მათ გადაგვაგდეს მორიგჯერთ, უკვე ჩვენ მართ საქართველო კი არა, როგორც 14 ნოემბერს პარლამენტმა ვითომ რო ჩააგდო პროპორციული არჩევნები. ეხლა მთელი მსოფლიო გადააგდეს, მათ ახალმოწერილი არ ადარდებს მათ საკასე, მათ საქართველო არ ადარდებს, ნატოში გაწევრიანება არ ადარდებ, ევროკავშირის გაწევრიანება არ ადარდებ, ეკონომიკური აღმავლობა არაფერი არ ადარდებ, მართ გარდა იყვნენ და ამ ჩამოუყალიბებელ სახელმწიფოში ის ხდება იმაზე. ბატონო, აი შეთანხმების ანულირების შემდეგ უკვე თქვათ ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც არის ვადამდელი არჩევნები, აი ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ რა პროგნოზს გააკეთებდით, როგორ ფიქრობთ, უკვე კეთილნებაზე დგას ამ შემთხვევაში მართველი პარტიის მხრიდან, თუ კი ისინი ჩათვლიან, რომ იყოს ვადამდელი არჩევნები, თქვენ რა მოლოდინები გაქვთ, აი ამის ფონზე, რაც თქვენ შეფასება გააკეთეთ, რა ამბებიც მოყვევით, რა რეალობა დაგვიდგება სულ ცოტა ხანში? რეალობას არის ორი თუ მათ არ უნდათ ვადამდელი არჩევნები. 53% გამოკლეს მახვილი კი და მათ თავზე. ეხლა მორჩა, მათ უკვე გახარიას პრობლემას მოაგვარეს, ხა გახარიამ კი 60% აიღოს პრობლემა აღარა. თავარი ვადამდელი არჩევნები აღარ იქნება. ანუ ეს არის მათი თავარი ამოცანა იყო, რომ ისინი გახდნენ ძევალნი მათ მიერვე დათანხმებული პოზიციისა 43%. სხვა არაფერი მათ არ ადარდა და არაფერი სხვა საკითხები კარიკო ისეთი მათთვის ჩააგდეს რეფორმა სასამართლოსი და უტიფრად მოიწენ და აბსოლუტურად ცინიკურად. მერე გაწელეს დრო და ჩააგდეს რეალურად ცენტრალური საარჩევნო კომისიის არჩევნები, ხო ნახეთ ჩვენ როგორ იწელება და იწელება დრო. ანუ ყველაფერი ჩააგდეს, ჩემ და სამწუხაროდ ჩემ და საუბედუროდ მე ამას ვილაპარაკე უკვე 21 აპრილს. მე 2-3 დღეში როს ყველაფერი ჩანდა, ეს ესეთი ესენი გადამგდებები არიან. ანუ საზოგადოება უნდა დაინახოს. ამიტომ არანაირი ვადამდელი არჩევნები არ იქნება თუ ხალხი არ გამოვა ქუჩაში. ხალხი ქუჩაში არ გამოვა. ხალხი დაიღალა, იმით რომ ვერ ხედავენ არჩევანს. არჩევანი არის ივანიშვილი და სააკაშვილი. ნაციონალური მოძრაობა და კათოლიკობა. არც ერთი და არც მეორე მათ არ მოსწონთ საზოგადოებას. მაგრამ ამიტომ საზოგადოება უნდა ერთიოს რა. დღევანდელი ან მომავალი. მომავალს ისინი ვერ ხედავენ, ახალი ძალა არაფერი არ აჩანს. გახარია თუ შეიძლება რაღაც გააკეთოს, ჩვენ პარება, იმით რაღაც 2 დღეა დუნს. მე არ ვიცი ახლა ჩვენი თერისთვის თუ რამე გაკეთებ გააკეთა განცხადება, მაგრამ უცნაურია რომ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა როცა გა პრეტენზია რომ მესამე ცენტრი შექმნათ, დღემდე ხმას არ იღებს. ეს არის ძალიან უცნაური. შესაბამისად, არანაირი მესამე არ ჩანს არავინ და ნაციონალური მოძრაობა საწყობს რომ იყოს საყვარელი ოპოზიცია ქართლოსნებისთვის, ხოლო ქართლოსნებმა საწყობს რომ იყოს ნაციონალური მოძრაობა საყვარელი ოპოზიცია მისთვის. დასრულ როლები გაინაწილეს, შუა გაკრიფეს, შუა სადგურზე უსკულია ქართულ საზოგადოებაში, ერთმანეთს არ უესმის, ერთმანეთს ლანძღავთ, ერთმანეთს ხოცავთ პირდაპირ რუსთავის პროსპექტზე და მერე რა, რა მოხდა? საზოგადოება ვერ ხედავს, მე არა მაქვს საზოგადოებას დიდი პრეტენზია, უბრალოდ მართლა არჩევანი არ აქვს მართ. თუმცა, აი მიწიზურა რო მოხდება, ხო ხალხი ქუჩაში გამოდის არა? აი გუში მოხდა მიწიზურა და ხალხი ქუჩაში არ გამოსულა. არ შეშინებიათ ამ მიწიზურისა. ეს 1000-ჯერ უფრო საშინელი მიწიზურა მოხდა, ვიდრე არის ბუნებრივი მიწიზურა. და ჩვენ ვერ მივხვდით რომ სახელმწიფო არ აქვს. და ჩვენ არ ბოსები, სადაც ჩვენ თავად მართველი რასაც უნდა იმას გვიზავთ თავზე. მაგრამ აკე ვერ ვგზავნოთ ამას ყველაფერს, არა? ამიტომ არ რომ შვიდა თავად და კარგად თავად და საქართველოს ადგზოს ვთ, ახლა კიდე ამ საღამოსაც დასხდებიან 1000-ობით გამამდაკვი და ქართველები და მოლიკ საქართველოს ადგზოს შესვავენ. და ჩვენ არ არსებობთ არის საქართველოს ადგზოა. ბატონო პატა, ივლისი საკმაოდ დატვირთული გამოდგა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახის გადაწყვეტილებით, განცხადებებით, მათ შორის ძალადობრივი მოვლენებით. ეს თვე საკმაოდ დატვირთული იყო, კონკრეტულად ამ გადმოსახედიდან შეგვიძლია თუ არა ვიპოვოთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს შორის და განცხადებებს შორის გარკვეული კავშირი, მაგალითად 5-6 ივლისის ძალადობრივი მოვლენების შემდეგ უკვე ერთგვარი თავდასხმა მართველი პარტიის სხვადასხვა წარმომადგენლისგან სიტყვიერი თუ სხვა სახის კონკრეტულად ჟურნალისტების მიმართ, რას უნდა თქვენ როგორ შეაფასებდით ყოველივეს, იკვეთება თუ არა ერთგვარი დამაკავშირებელი ხაზები ამ მოვლენებს შორის და კონკრეტულად მედიის მიმართ ამ გადაწყვეტილების შემდეგ როგორ შეიძლება შეიცვალოს მართველი პარტიის დამოკიდებულება, შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ რომ უფრო მეტად რადიკალური ან რეპრესიული გახდეს მათი ეს ნაბიჯი? თქვენ როგორ შეაფასებდით ყოველივეს? რა უნდა ნებისმიერმა გონიერმა მოქალაქემ თავის თავს უნდა უსვას კითხვა, ქართული უცნობის ეს ქცევები ეს მათი სიძლიერის ნიშანია თუ სიცუსკის? ჩემი აზრით სიცუსკის. ისინი არიან ისტერიკაში, ისინი არიან პანიკაში, მათ ეშინია, მათ ეშინეთ ყველაფერს. 82% მათ აღარ აწყობთ, ანუ 81% არ აწყობთ რომ მაინც მომრალესობა, მაინც ყველაზე მეც აიღებდნენ.
არა, მათი შინია თავსაკუთარი ჩრდილი, ამიტომ ისინი ყველაფერს ავსულები არიან. მასინია სიცხეს დაღურაზე ავსულები არიან. ანუ მე არ გამომწავ რომ თუცა გაუჭიდა სამოქალაქო რაღაც დაპირისპირებაზეც კი წავიდნენ და ყველაფერი მე გადააბრუნონ სხვას ვიღაცას. თვითონ არიან ხელისუფლებაში, აკონტროლებენ პარლამენტს, აკონტროლებენ პრეზიდენტს, აკონტროლებენ ადგილობრივ მმართველობას, აკონტროლებენ სასამართლოს, აკონტროლებენ. ყველაფერს აკონტროლებენ და ქვეყანას ვერ მართავენ. მათ არ შეძლოთ უნარი ქვეყანა მართონ. დაახლოებით ამ მომენტზე წარმოიდგინოს ადამიანმა ზის ფრინავში, უცებ ფრინავი გარდაიცვლება, გული შეტევი და არავინ არა. ფრინავში ვინ შეუდა დასვას ფრინავი? აი ამ მდგომარეობაში უკვე დღეს ხორობ სახელმწიფოში, რომელიც მართველი არ მოსა მართველი არ აკავს და მას არ შეუძლია დასვას ეს სახელმწიფო თავის დროზე, თავის ადგილზე. აი ესეთ მდგომარეობაში ჩვენ ამას ვერ განვიცით, არ განვიცით, რომ არანერი განცდა არ აქვს სახელმწიფო და არის სახელმწიფო რეალობაში. დაახლოებით ისაურო, ცარ მანქანაო ძრავის გარეშე გეყენოს ეზოში და ამახობდე და ტრაბახობდე რომ ყავს BMW ეზოში, ის არ დაკის, ეს მანქანა არაა, ის არის ბუტაფორია, მაგრამ მეზობლებს თავსაწოდებს შენი მანქანით. აი ეს ვითარებაში მორდა საზოგადოება ამას არ ვერ განიცდის. ამიტომ კარკლოსება ძალიან მზად, ძალიან შვიდათა, კარგადა, იცისო მართლა ბოსელს არა სახელმწიფოს და შესაბამისად ამ ძალიან კაკოფილია. დღევანდელი ქართული ოცნება 1000 ევრო პრო ხმა კრიზისშია, ვიდრე შევრნაძის ბოლონდროიდელი პერიოდი, ბოლო დღეები, მაგრამ შევრნაძის მაშინ ყავდა ძლიერი ოპოზიცია, ეს ოპოზიცია არ არსებობს. ოპოზიცია აი რაც გააკეთა ნაცვლად მოძრაობა, უსამართლო ეს რამე გააკეთა. მოდი მისი ბრალი არა რაც მოხდა, მაგრამ ხელის მოწერაც კი არ გაქვია, ვერ გაბედა და ეხლა კიდევ თავს იწოდებს რაღაცაღაცეები. რომ მოეწერა მაინც ესენი ამ ძალკეთებლები იყვნენ, მაგრამ ისე გააკეთა ნაცვლად როგორ თავი დოზე ნაცვლად მოძრაობა ხელი არ მოწერა, მაგრამ სარკოზის შეთანხმებას 6 პუნქტიას და რუსეთმა ვერ ხელზე დაიხვია ცოტა აღიარა აფხაზეთ საქართველოს ეს დამოუკიდებლობა, ასეთი უუნარო აღმოჩნდა დღეს ნაციონალური მოძრაობა. აი ეს არჩევანი გვაქვს ჩვენ, აი ესეთი ნაციონალური მოძრაობა და აი ესეთი ქართული ოცნება და ჩვენ ხედავთ სახში მისი მოძრაობა და გარეთ არ გამოვიდა, თორემ ეხლა მთელი საფრანგეთში მოხდანი ყონ ინგლისში, მთელი ინგლისი გარეთ იქნებოდა დღეს, მთელი საფრანგეთ ხალ დაძახება და ჭირდებოდა ხალს იმდანაც შემარშფუტები და გამოოგნებელი რაღაც მეორე ჯერ მოხდა გადაგდება. დიახ ბატონო ბატა, დიახ აი თქვენ თქვით თვითონ მოქალაქეების განწყობებზე და შეადარე თქვა ფაქტობრივად მიწის რომ მოხდა და ნუ არავინ გარეთ არ გამოდის, თუმცა თქვა ვითარება გვაქვს პარლამენტში, სადაც თქვა ამ შემთხვევაში ოპოზიციის წარმომადგენლები, რიგ წარმომადგენლები ტოვებენ პარლამენტს, ხო? რა შედეგი ექნება ამ ყოველივეს თქვენი აზრით და რა იქნება ყველაზე კარგი სცენარი, რომელიც ისევ და ისევ ქართული სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებისთვის უნდა განვითარდეს? იქნება კი ოპოზიციონერების გამოსვლა, ამ შემთხვევაში ოპოზიციის გამოსვლა პარლამენტიდან, რაღაც ტიპის გამოსავალი, რაღაც ტიპის პასუხი, როგორ ფიქრობთ? ვერ გამოხვალ იქიდან, რაც არ არსებობს. საქართველოს პარლამენტი არ არსებობს, შეიძლება ვერ გამოხვალ ამ პარლამენტ არ არსებული პარლამენტიდან. რაც არის, ეხლა აქ მანდ ერთადერთი ლოგიკური ისა, ხოლმე მე არ ვარ მომხრო გამოსვლისა, ის როგორც მეორე ხედა ვაზრის დარჩენისას. ანუ არც არაფერი არ მოხდება ეხლა გარდა ერთისა, კან ოპოზიციას აქ იმედი თითქოს ისინი მოახერხებენ იმ საკონსტიტუციო ცვლილებების შეტანას კონსტიტუციაში, რაც ამ რამაც დაიწყო ყველაფერი ეს, ხო? არი არ უსწრებს ხმას ქართულად შეება და სამედიად მერე. ეს იქნება ყოველდღიური დემოკრატიული გადაწყვეტილება. არავითარ ჩაგდებას აღარ იქნება, არავითარ სპექტაკლს ძალთვას აღარ იქნება უკვე საჭირო. ქართულ ოცნება მიიღო გადაწყვეტილება, რომ მან უკვე გამოდის თამაშიდან. მას არ ჭირდება დემოკრატიონობა, არ ჭირდება ევროპა, ამერიკა, ნატო, არაფერი არ ჭირდება. მას ჭირდება ხელისუფლებაში ყოფნა. მორჩა და გათავდა წერტილი. აი ესე მისთვის ამიტომ დანარჩენი რაც უნდა ხდებოდეს გარშემო, მათ ეს არადარდებს საერთოდ. ვიდრე ხალხი ჩუმათა წნარათა, ისინი ბედნიერები არიან, ბედნიერები არიან და თავარია მათი ამოცანა რომ არ დაუშვა რომელიმე გმირის მოსვლა, რომელიმე გავლენიანი ფიგურის მოსვლა საქართველოში. თავი ამოცანა ხა მათ იქნება, ჩაანგრიონ ყველგან ყველა ხიდი, რითაც შეიძლება გადმოვიდეს აი ამ გრაფო ამ უფსკულზე, რომელიც შექმნეს შუას გაკრეჭით, რომელიმე ფიგურა, რომელიმე სერიოზული ახალგაზრდა, იმედი ახალგაზრდა და უკვე დადგა რომ ახალგაზრდები მოვიდნენ პოლიტიკაში, რათა მოხდეს უკვე ხელისუფლების ცვლილებები. ასე რომ ეხლა მე მგონი ოპოზიცია ვერ მოხერხებს მობილიზაციას ვერანაირს, ჩატარდება არჩევნები ამ ფორმით. ახლა ქართული ოცნება აიღებს ალბათ ასე 35-40% კი ბატონო და აკომპლექტებს ყველგან ადგილობრივ თვითმყოფელობის ორგანოებს, წაიტრაბახებს, აი ხო ხედავთ ჩვენ მაინც გავიმარჯვეთ რაღაცაღაცეები და წავიდეთ და მოემზადებიან ჩატ აღშენებენ უამრავ ხიდებს, გვირაბებს და ასე შემდეგ, რასაც ეხლა აკეთებენ და ტრანსპორტი ამ ავტობანზე და 24 წელს მოემზადებიან ინფრასტრუქტურული პროექტებით გაიმარჯონ დაბაჯერებლად პროპორციულ არჩევნებში. ეს არის მათი თავარი ამოცანა დღეს. ვიდრე საზოგადოება ვერ დაინახავს არჩევანს,
მომავალზე, ანუ დღეს არჩევანი აქვს მომავალს დღევანდელ აცხოვსა და მომავალზე. მომავალს ვხედავენ. მომავალში არის ისევ ქართული ოცნება, ისევ ნაციონალური მოძრაობა. რატომ უნდა მისცეს ამორჩეულმა ნაციონალური მოძრაობას ხმა? აი გამაგებინოს როგორი ნაციონალური მოძრაობა. აი გულწრფელად მაინტერესოს თვითონ კაცი პოლიტიკაში ვარ ჩახარშული და უამრავად გავა. რატომ უნდა მისცეს საკაშუთ და არა ივანიშვის ხლახლა ხმა. გამოგაუკვევია რიეს ჩემთვის. ბატონო, ძალიან ბევრი დეტალია საგულისხმო და საინტერესო, რაც მნიშვნელოვანია რომ მიმოვიხილოთ, თუმცა დრო ცოტა გრჩება. ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი შეფასებით ყოველივე როგორ აისახება ეს პროცესები საქართველოს როგორც ქვეყანაზე. ჩვენ ნახეთ დასავლელი პარტნიორების გამოხმაურება და ძირითადი მესიჯი, რაც იკითხებოდა, შეეხებოდა იმას, რომ ქართულმა აუცნებამ საკუთარი ინტერესები უფრო მაღლა დააყენა ვიდრე ქვეყნის და მაგალითად მოქალაქეების ინტერესები, ასევე კვლავ უფრო აქტიური მსჯელობა მიმდინარეობს იმის შესახებ, რომ რუსეთისკენ აიღო ქვეყანამ უფრო აქტიურად გეზი. თქვენ როგორ შეაფასებთ, როგორ აისახება ყოველივე საქართველოსზე ქვეყნის იმიჯზე და მოლოდინები ერთგვარად თვითმმართველობის არჩევნების შესახებ უკვე გაგვაცანით, თუ კი საზოგადოება გააქტიურდება, რა ალტერნატივა შეიძლება ვიხილოთ ამ შემთხვევაში? მეორე ხანდა საზოგადოება გააქტიურებს ურალთან ნიშნებს ახლა ამ თულში. რაც შეეხება დასავლეთის დამოკიდებულებას, დაახლოებით ეს მომენტია, ნახეთ, ბელორუსიაში რა მოხდა. ბელორუსიაში გადაუვარა პრიანად ლუკაშენკომ თავის ხალხს და დასავლეთი არ აქტიური. საკმარისი ერთი უცხოური თვითფენ არის. დასმა აეროპორტში უკანონოდ, როგორც კი თელმა დასავლეთ ხმა მოიყიდა. როცა ყველა ბელორუსელებმა კითხეს პირველ რიგში დასავლეთ, კი მაგრამ ამ ერთ თვითფრინავ მასათო შეგაშფოთათო, მართო დღეს ეს ჩვენი თვითფრინავია, უცხოურია და ჩვენ ლეგიტიმაციის პარგლებშია. თქვენ ბელორუსო ხალხო, ერთი ლუკაშენკოს ვერ უგივლიათ და ჩვენს ინტერესებს ვიცავ, როცა ჩვენ თვითფრინავ დაპატიმრებენ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ამიტომ დაახლოებით ეს ამოკლებულება საქართველოს უნდა. თუ ქართულ ხალხს არ შეესწროს უნარი თავის მოსწყობოს თავ პასუხი თავის მართლოს, დასავლეთო თავი რატომ უნდა მოიყვას ამაზე? რატომ უნდა გადავყვეს ჩვენ, როცა ჩვენ თვითონ ვერ გამოყოვულვართ რა მოხდა გუშინ? მაგ ჩვენზე კარგად ესვით რა მოხდა გუშინ, ჩვენ არ გვესმის. თავია ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ლეგიტიმაციის წყარო, ამორჩეველი და ჩვენ არ გვესმის რა მოხდა გუშინ. ამიტომ დასავლეთისგან მე დაწუნებული ვარ დიდი ხანდა, რომ დასავლეთი ხედავს ამას. მეც შარმიშელი ჩამოსული რო იყო, მე ახლა მენიშნა პირველ რიგში, როცა მან კაფეო განცხადება გააკეთა, რომ ხელი უნდა მოაწეროს იმ პარტიებმა, ვისაც ხელი არ მოუწერიათ. პირველში დასულ მოძრაობა იკვლევდა, იმიტომ რომ ლეიბორისტული პარტია ხელი არ მოაწერა, მაგრამ არჩევი და პარლამენტში ყველაზე პატრიოტული პარტია საქართველოს ჯამში და ლეიბორისტული პარტია საბოლოო ჯამში. არჩევი ხოდა ეს მართლა უგვანი პარტია, დასულ მოძრაობა შევიდა პარლამენტში, სხვა პარტიების ხარჯზე უნდოდა რომ ესა თეთრი ხელთათმანებით პატრიოტული ყოფილიყო და კარგად დააკერა მისი ხელით საქართველოს ქართული მოძრაობა. ამიტომ დღეს ჩამწვა იყოდა წინასწარ ქართულსაც გააფრთხილა როგორც ჩანს მაშინ, რომ თუ ნაციონალური მოძრაობა ხელს არ მოაწერს, ჩვენ გავდივართ. ამიტომ შამეშელის განცხადება ძალიან თქნარი იყო და ნეიტრალური იყო და მან კარგად იცოდა რომ ეს მოხდებოდა, იმიტომ რომ ქართულსაც გააფრთხილა, ესენი ხელს არ აწერენ, ჩვენ გავდივართ. ქვენიც და თქვენიც ფიქრს აბოჯავში ევროპა, იმიტომ რომ არ გამოდიხარ სახელმწიფო, ნუ არანაირად არის ძერწებით, არანაირი პლასტიკისაგან საქართველოს არის ძერწება როგორც სახელმწიფო, მაგრამ ბალტისპირეთი წინ წავიდა, აი რაღაც პრობლემები არის. თქვენ ჩარჩით რაღაც შუა საუკუნეებრივ რაღაც ევროპაში, ერთი ყველა ნებისმიერი მართველი ერთმანეთზე უარესია და ხოლმე და ხოლმე უნდა ხელმწიფოებაში იყოს და ქვეყანა არ მართოს. დიახ, ბატონო, ევროპა თქვენ ამ უასო საფაოში. დიახ, ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.